다는 뉴욕시 საბჭოთა კავშირის რო ასახელა იმ პერიოდში ჩვენ დავდივართ ეხ ცხრა რეგიონი კიდე მარტო ამ ეს კვირა შემოვიარეთ და დავდივართ თელ საქართველოში რომ ჩვენი ერთი მთავარი პრიორიტეტი არის რომ რაც შეიძლება რეგიონში მეტი ახალგაზრდა ვნახოთ ნებში სპორტის ესეთი სახეობა განვითარდეს და ამისთვის ჩვენ შევხვდით ანუ ჩვენ ფინანსებსაც ვთვლით და ესაა ჩვენთვის ყველაზე მთავარი ამიტომ დავდივართ ყველა რეგიონში რატან იქნება ხალი შეიძლება ის შესაძლებელი ვიქნოთ სათამაშო სახეობებში მეტუმეტეს მნიშვნელოვანია ძირითად აქ სახელოვანი მეფში უნდა მოხდეთ და მერე ეროვნულ ნაკრებში შესაძლებლობა გექნება დასაკვირვებში მოხდეთ და უამრავი შეჯიბრება იქნება სადაც თავის წარმოჩინების საშუალება გექნება მეკარე ვინ არის ძია აი მოქალაქე ბედნიერები ყავით როცა ოლიმპიადაზე საქართველოს ჰიმნი ნახეთ და რატარაღაცა საქართველოს მიაქცია თუმცა მინდა ყველა გითხრათ რომ
გაკეთებოდა ეს ზემორაჭაში არაერთი ცნობილი ფალავანი გაზრდა და რაც ყველაზე მთავარი დღესაც ახალგაზრდებში ჩაბუკებში მოქმედი მსოფლიოს და ევროპის ჩემპიონები ხართ პრიზიორები ეს ბუნებრივია დამატებით მოტივაციას აძლევს ახალგაზრდა სპორტსმენებს რომ ასახელონ თავიანთი რეგიონი ჩვენ ეხლიდან ბუნებრივია მათ მოთხრობ შევწყვეტ რომ სავარჯიშო პირები კიდევ უკეთესი ქონდეთ ან დაგეგმილია რომ ონში ახალი სპორტის სასახლე უნდა აშენდეს და ბუნებრივია ჩვენ ხელ შევწყვეტ მას ვარ აბრორაულშიც არა მარტო საჭდაო სახეობებში არამედ სათამაშო სახეობებში აქვს სურვილი სამოყვარო ლიგაში მონაწილეობენ ევროლიგის გუნდი ხართ და სპორტის სხვადასხვა სახეობაში მათ შორის სათამაშო სახეობებში მათ შორის კალათბურთი ფეხბურთში ფიქრობთ რომ მაქსიმალურ ხარდაჭერა ფედერაციამაც უნდა აღმოუჩინოთ და ჩვენ რეგულარულად ვაპირებთ ჩამოვიდეთ და რეგიონებში არ მომითაროთ სპორტი მასობრივი სპორტის განვითარება არის წინაპირობა რომ მე პროფესიულ სპორტში ვიყო წარმატებული.